Ucrotism tavari ambebi artilerii შემდეგ სირიის მთავრობამ ოპოზიციის წინააღმდეგ ავიაციაც ჩართო. Ქვეყნის ქალაქები რუსული წარმოების მირვა ტიპის ვერტფრენიდან დაიბომბა. Დღესვე რუსულმა სააგენტოებმა გაავრცელეს ინფორმაცია, რომ რუსეთის საჰაერო სადესანტო ჯარების მეთაური ვლადიმერ შამანოვი სირიაში სამშვიდობო ოპერაციისთვის მზადყოფნას გამოთქვამს. Რუსეთში არასანქცირებული აქციის გამართვისთვის ჯარიმა 150-ჯერ გაიზარდა. Ახალი კანონით რუსეთში დემონსტრაციის მოწყობა ორგანიზატორებს მილიონი რუბლი დაუჯდებათ. Მკაცრი კანონი რუსეთის სათათბიროს ორივე პალატამ დაამტკიცა და ხელმოსაწერად უკვე ვლადიმერ პუტინს გადაეგზავნა. Ჯარიმის გაზრდა პარტია იაბლოკომ სათათბიროს შენობის წინ სიმბოლური აქციით გააპროტესტა. ოპოზიცია კანონს დრაკონულს უწოდებს. Თავრობამ ამ გადაწყვეტილებით თავს განაჩენი გამოუტანა. Თუ პროტესტის მშვიდობიანად გამოხატვა იგრძალება, მაშინ ხალხის სხვა გზას იპოვის და ეს უკვე მშვიდობიანი გამოსვლა აღარ იქნება. Ახალი კანონის მიხედვით არასანქცირებული აქციის ორგანიზატორი მილიონი რუბლით დაჯარიმდება, რაც 30.000 დოლარის ეკვივალენტია. Ან საზოგადოების სასარგებლოდ იძულებით იმუშაობა მოუწევს. Მომიტინგე კი 300.000 რუბლს გადაიხდის, რაც 9.000 დოლარს შეადგენს. Ახალი კანონით აქციაზე სახის დაფარვაც იგრძალება. Ჯარიმა არანორმალურად მაღალია აქციებში, ძირითადად დაბალი შემოსავლის მქონე ხალხი მონაწილეობს. Ამ გადაწყვეტილებას ცუდი რეაქცია მოყვება. Ქვედა პალატის გადაწყვეტილება ფედერალურმა საბჭომ დიდი უმრავლესობით დაამტკიცა. წინააღმდეგი მხოლოდ ერთი სენატორი იყო. Მიზანი ვინმეს დასჯა არ არის, ყველამ უნდა შეიგნოს, რომ ორგანიზატორს აქციის გამართვის დროს პასუხისმგებლობა ეკისრება და თუ ვინმე დაშავდა პასუხისმგებლობაც უნდა აიღოს. Ეს კანონი ყველა ორგანიზატორს პასუხისმგებლობის გრძნობას გაუზრდის. Ახალი კანონი ოპოზიციის გეგმებს არ ცვლის. 12 ივნისს რუსეთის ეროვნულ დღესასწაულზე მოსკოვში მასობრივი დემონსტრაციაა დაგეგმილი. Დედოფლის ბრილიანტის იუბილესთან დაკავშირებით ლონდონს ძველებურმა ბომბდამშენებმა გადაუფრინეს. Hurricane, Lancasteri და Spitfires-ი საგანგებოდ საზეიმო ღონისძიებისთვის გამოიყენეს. Საფრენ აპარატებზე დამონტაჟებულმა ვიდეოკამერებმა ზემოდან ქალაქის ხედი გადაიღო. დიდ ბრიტანეთში 5-დღიანი საზეიმო ღონისძიებები თალისებენ მეორის ტახტზე ასვლიდან 60 წლის თავს აღნიშნავენ. Სოფლიოში ყველაზე მაღალმა ადამიანმა ზრდის შესაჩერებლად რამდენიმე ოპერაცია წარმატებით გადაიტანა. Სულთან კოსენის სიმაღლეში ზრდას ტვინის სიმსივნე იწოვდა, რომელიც ჰორმონალურ დარღვევას განაპირობებდა. გინესის რეკორდსმენის სიმაღლე 2 მეტრი და 51 სანტიმეტრია, ფეხის ზომაკი 60. 29 წლის სულთან კოსენი ყურადღების ცენტრში ყოფნას მიჩვეულია. Როდესაც ამ სიმაღლე ხარ, ჩრდილში ყოფნა ისედაც წარმოუდგენელია. 7 წლის ასაკში იგი უკვე მამამისის სიმაღლე იყო. Ანომალიური სიმაღლე სულთანისთვის მძიმე ხვედრია. Ჩემი სიმაღლე ცხოვრებაში ბევრ დაბრკოლებას მიქმნიდა. Ოჯახშემ სამკურნალოდ ფინანსური შესაძლებლობა არ ქონდა. Ჩემს ოთახში გამოვიკეტებოდი და ჩუმად ვტიროდი. Ანომალია ცხოვრებას მიზღუდავდა. Მას შემდეგ, რაც გინესის რეკორდსმენი გავხდი, ჩემი ცხოვრება ხელახლა დაიწყო. Ახლა ძალიან ბედნიერი ვარ. Თურქი ახალგაზრდა გინესის რეკორდსმენი 2009 წელს გახდა. Მას შემდეგ იგი კიდევ 5 სანტიმეტრით გაიზარდა, თუმცა ქირურგიული ჩარევის წყალობით სულთანი მეტად აღარ გაიზარდება. Სოფლიოს ყველაზე მაღალმა ადამიანმა ჟურნალისტებს ცხოვრებაზე თავისი შეხედულება გაუზიარა და პირველად გამოტყდა, რომ შეყვარებული ყავს. Kimse hayattan sormasın. Hayat çok güzel yeter ki yaşamayı bilin. Ola ცხოვრებაზე იმედი არ გაუცხოვდეს. Სიცოცხლე ხან მოკლეა და უნდა ვიცოდეთ როგორ ვიცხოვროთ. რადგანაც მხოლოდ ერთხელ ვცხოვროთ. ყველასგან და ყველაფრისგან თავის არიდებით არაფერი შეიცვლება. ამიტომაც ფიზიკური ნაკლის მიუხედავად საზოგადოებისგან არავინ უნდა გაერიყოს. ყველას აქვს სიცოცხლის უფლება. Машинац კი როცა ზის, სულთანი ყველაზე მაღალია. ჟურნალისტებმა დღეს მასთან ხელფეხის მიზომებაც კი სცადეს. სოფლიო ისტორია სულთანზე მაღალი ადამიანიც ახსოვს. 1900-იან წლებში რობერტ პერშინგი გინესის რეკორდების წიგნში 2 მეტრით და 72 სანტიმეტრით შევიდა. Თითოლობა ახალ ზელანდიაში სამხრეთ კუნძულზე უამინდობის გამო დაიკეტა გზები, დროები დაიხურა სკოლებიც. განსაკუთრებით დიდი თოვლი კრაისტჩერჩში მოვიდა. მეტეოროლოგების პროგნოზით თოვა გაგრძელდება და თოვლის საფარი სიმაღლე 1 მეტრს მიაღწევს. აეროპორტში რამდენიმე ფრენა გადაიდო, თუმცა ამ დროისთვის აეროპორტი ჩვეულ რეჟიმში მუშაობს.